მოგესალმებით. ძალიან გვიხარია ჩემო პატარებო თქვენთან შეხვედრა. ტრადიციულად დღესაც ვივარჯიშებთ ერთად იოგას. მე გახლავართ თამუნა ლომიძე, იოგის ინსტრუქტორი. ეს კი ნინია. ნამასტე. გამარჯობა. მე ვარ ნინი პატატონაშვილი, ან მოვარჯიშე. გახსოვთ ალბათ ვიწყებთ ცხეულის გახურებით. მე გადავალთ მზის მისამებაზე, შევასრულებთ წინა გაკვეთილზე შესრულებულ ასანებს, მოძრაობებს და მე უკვე შევასრულებთ ახალ პოზებსაც. მაშასე. თუ კი უკვე კომფორტულად გაცვიათ ტანის ამოსი, თუ კი თქვენი მეთები გაშლილია, შეგვიძლია შევუდგეთ ვარჯიშს. პირველ რიგში ასევე რა თქმა უნდა გვინდა რომ მადლობა მოუხადოთ სასტუმრო Wyndham Grand Tbilisi-ს მასპინძლობისთვის და მაშასე დავიწყოთ ცხეულის გახურებით. ნინი წამოვდგეთ. დავიწყოთ ჯერ ხელებით, დავალაგოთ ჩვენი ხელები მხრებზე და იდაყვები შეერთებით გადავშალოთ კარგად მხრები. თან ვისუნთქოთ ბავშვებო. ნინი, ახლა უკნიდან წამოვიღოთ ჩვენი მკლავები, აი ესე. ვაგრძელებთ სუნთქა. შვენი, ახლა ავიქნიოთ ხელები ინერციით ზემოთ და ქვემოთ, აი ესე. სუნთქვას ვაგრძელებთ. ახლა გვარდებზე. აკაც ინერციით. წინ ვიყურებით, თავს არ ვატრიალებთ ნინი. მხოლოდ ხელებს. შვენ დავალაგოთ ხელები წელზე, დავატრიალოთ ჩვენი კისერი. თვალები დავხუჭოთ და წრიული მოძრაობებით შევეცადოთ, რომ შევეხოთ კისრის ყველა მალას. თან ვსუნთქავთ. შევცვალოთ ნინი, მიმართულება მარცხნიდან წავიღოთ მარჯვნივ. ვისუნთქავთ. შვენი. მოდი ახლა დავატრიალოთ ჩვენი წელი და მენჯი, ჯერ ერთი მიმართულებით. შეიძლება რომ შეიგრძნოთ მთელი ეს არე. მერე მეორე მხარეს. მარცხნიდან მარჯვნივ. შეიძლება რომ შემოხაზოთ დიდი წრე. კარგი. ახლა ნახე შევატყუპოთ აი ესი ფეხები. ხელები დავალაგოთ აი აქ მუხლებთან ახლოს და დავატრიალოთ ჩვენი მუხლებიც. აქაც ჯერ ერთი მიმართულები, მერე მეორე მიმართულები. შევცვალოთ მხარე. შვენიერი. მოდი ახლა ფეხები, ერთებით ცოტა გავახუროთ. აი ესე. მოძრაობებით გვერდებზე. მოიქნიეთ ბავშვებო. ახლა მეორე მხარეს. შვენ დავეშვით. სხეული უკვე გავახურეთ, შეგვიძლია გადავიდეთ მზის მისამებაზე, რჩებით ჩვენი პარალონის დასაწყისში და ხელები მაღლა. გავიწელეთ კარგად, ჩავისუნთქეთ. ამ ვისუნთქეთ და დავეშვით ფეხებით. კიდევ ერთხელ ავედით მაღლა. მივესალმეთ მზეს. ჩავისუნთქეთ, ამოვისუნთქეთ და დავიშვით. გავიტანეთ ერთი ფეხი უკან, მივაყოლეთ მეორეც, გადავიდეთ ეგრეთ წოდებული პლანკის პოზიციაში. გახსოვთ ალბათ ტანი გვიჭირავს სწორად, ხელები ფეხები სწორად. ვსუნთქავთ, ყავდებით რამდენიმე წამი. ჩამოვიდეთ მუხლებზე. და ხელები მოხაროთ ტანთან ახლოს ჩვენი ნიკაპი და მკერდი მეცზე. აქედან გადავიდეთ კობრის პოზიციაში.
ნელა მივაწვეთ ჩვენს ზურგს უკან მხრები, გადავშალოთ მკერდი წინ, თქვენი თითები სრულად მეცე. ამოვისუნთქოთ ნინი და გადავიდეთ ძაღლი თავით ქვემოთ პოზიციაში. მარჯვენა ფეხი მაღლა, ფეხი შემოგვაქვს ხელთან, გადმოვშალეთ მარცხენა ტერფი, ხელები მაღლა, ყომდებით რამდენიმე წამი, ვსუნთქავთ, ხელები გავშალეთ, მზერა მარჯვენა ხელისკენ, სუნთქვას ვაგრძელებთ. ამოვისუნთქეთ და ძაღლი თავით ქვემოთ პოზიციაში. აი არ, კიდევ ერთხელ შევეცადოთ, რომ ქუსლები მიმართოთ მეთისკენ, ფეხები სწორად, ხელები სწორად და მენჯი და საჭდომი მაღლა. იგივეს ვაკეთებთ მეორე ფეხზე, მარცხენა მაღლა, ფეხი ხელებთან, მარჯვენა ტერფი გადავშალეთ, ავედით მეომარი ერთის პოზიციაში, გავშალეთ ხელები და მზერა მარცხენა ხელისკენ, მეომარი ორი. სუნთქავთ ბავშვებო. ამოვისუნთქეთ და ჩავედით ძაღლი თავით ქვემოთ. აქედან ისევ გადმოვედით პლანკის პოზიციაში და აკონდით რამდენიმე წამი, ტანი დაუჭიროთ სწორად, ჩამოვიდეთ მუხლებზე, ჩვენი ნიკაპი და მკერდი მეცე. დამსუბუქად გადავიდეთ კობრის პოზიციაში. კარგია, ამოვისუნთქეთ ძაღლი თავით ქვემოთ. ეხლა ტერფები ერთად, გახსოვთ ალბათ მოვხარით ჩვენი მუხლები, მზერა ხელებისკენ მოვემზადეთ და ერთი ნახტომით ხელებთან. ფრთხილად ავედით ზემოთ, კიდევ ერთხელ მივესალმოთ მზეს, ხელები მაღლა, ჩავისუნთქოთ, ამოვისუნთქოთ. მზის მისალმებასაც მოვრჩით, შეგვიძლია გავიმეოროთ წინა გაკვეთილზე შესრულებული მოძრაობები, ასანები და გახსოვთ ალბათ ეს იყო იმუნიტეტის გასაძლიერებელი სავარჯიშო. მაშასე გადავიდეთ კატის პოზაში. მხრები სიგანეზე გავშალოთ ფეხები, ხელები სწორად, ცოტა უკან ხელები ნინი. ფეხები გავშალოთ მხრები სიგანეზე. აი ეს, აი ამ თავი მაღლა, კისერი მოვიღეროთ, ჩავისუნთქოთ, ამოვისუნთქოთ და ვამამრგვალოთ ჩვენი ხერხემალი. კიდევ ერთხელ. ვისუნთქეთ, ისევ დავამრგვალეთ. და ერთიც. შვენიერი. ეხლა მენჯს ვტოვებთ სწორად, მხოლოდ ხელებით ჩამდივართ ქვემოთ. აი აქ რამდენიმე წამი ყონდებით. შვენიერი. აქედან გადავდივართ ძაღლი თავით ქვემოთ პოზიციაში და გახსოვთ ალბათ ერთი ფეხი მაღლა და უკვე ამ პოზიციაში რამდენიმე წამი ყოფებით. იგივეს ვიმეორებთ მეორე ფეხზეც. შვენიერია. ყველა ეს სავარჯიშო, რაც ახლა შევასრულეთ, დაგეხმარებათ, რომ თქვენი იმუნიტეტი იყოს ძალიან ძალიან ძლიერი, ისე რომ არ დაგეზაროთ შემოპატარებო და ხშირად გააკეთეთ ხოლმე. ეხლა უკვე შეგვიძლია შევუდგეთ ახალი სავარჯიშოების გაკეთებას და დღეს შევასრულებთ იმ სავარჯიშოებს, რაც დაგეხმარებათ, რომ
თქვენი შინაგანი ორგანოები, განსაკუთრებით კი ღვიძლი იყოს ძალიან ჯანმრთელი. მაშასე ვიწყებთ შემდეგი მოძრაობით. ამდეკით ნინი. ფეხები, ტერფები შევატყუპოთ. და როცა ვიხრებით, დავიხრებით წინ, ერთ ფეხს აწევთ, მაგრამ მნიშვნელოვანი რომ მთელი ჩვენი სხეული იყოს ერთ ხაზზე. აი ნახე როგორ. ორივე ხელი წინ, თავის სწორად, ფეხის სწორად და აი ეგრე ახლა მე შევეცდები კიდევ უფრო გაგასწორო. ცოტა ქვემოთ. ხელები ოდნავ მაღლა. აი ეს, აი ამ მდგომარეობაში ეს არის ერთგვარი ბალანსის პოზიციაც, რომ შეინარჩუნოთ წონასწორობას და რამდენიმე წამი დააყოლოთ ისუნთქეთ. Ну, იგივე შეგვიძლია გამიმეორებთ მეორე ფეხსეც. ფრთხილად. ეხლა დავჭექით ნინი. აი ესე, კომფორტულად მოვთავსეთ ბავშვებო. ჩვენ ხელებისგან გავაკეთოთ მუჭები, დავალაგოთ მხრებზე. და იდაყვებით ჩავიდეთ ქვემოთ. ჯერ ერთ მხარეს გადავიდეთ, მერე მეორე მხარეს. კიდევ ერთხელ თან ავიხედოთ ნინი ზემოთ. მერე მეორე მხარეს. ისუნთქეთ. შენ სწორედ ეს არის ის მოძრაობები, რაც დაგეხმარებათ, რომ თქვენმა ღვიძლმა მთელი თქვენი ცხოვრების მანძილზე იფუნქციონიროს ჯანმრთელად და სწორად. ისე რომ არა მხოლოდ ეს სავარჯიშო, არამედ ზოგადად იოგის ყველა სავარჯიშო, რასაც ვასრულებთ კომპლექსურად, ყველანი ძალიან სასარგებლოა თქვენი ჯანმრთელობისთვის შემოპატარებო. მაშასე, დღეისათვის სულ ეს იყო. გემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე. ნახვამდის.